საქართველოს კარატეს ეროვნული ფედერაციის ნაკრებმა ისრაელში გამართულ ევრაზიის საერთაშორისო ტურნირზე გუნდური პირველი ადგილი დაიკავა. ერთადერთი ქართული სპორტული ჟურნალი ათიანი კი 10 წლის იუბილეს აღნიშნავს. Israelis kalak Elatchi gamartul Eurazis saertashoriso turnirze karateshi sakartvelos sakheli Tbilisis nakrebma iaspareza 4 katsianma gudma shejibri psqinvale chaatara da shin 4 medlit dabrunda okros medali Henry Vekuam moigo vertsqli Irakli Trebuchavasa da Shota Gorelashuls ergot David Trebuchava ki brinjavos medals daeutsla kartvelebma gundur shejibshi pirveli adgili daikaves da turniris mtavari jildo Eurazis tasits daisaqutres piatush momtsa 5 chkubi kholo gundurshi kido 3 tsan ძლიერი სპორტსმენები იყვნენ ჩამოსული, რა თქმა უნდა, გუნდურში რუსეთისა ისრაელის მას მოუვით ფინალი. შედგებულა ფანაგებები თელათის ხელოვანი როგორც და კულტურისა და სპორტის დარჩი, დელეგაციის ხელმძღვანელი ბაბახები მამუკა კაცარავა და ესე იგი შემდგომში დაგეგმილია გაცვლითი პროგრამები. შექმნა მოლაპარაკება რომ სპორტის მასობრიობისთვის ჩვენი ახალგაზრდების ფსიქოლოგიური სოციალური მომზადებისთვის სპორტ სამსახურების განვითარება სამედიო მნიშვნელობა გვექნება. ამიტომ ფიქრობთ თანამშრომლობას ისრაელის სპორტის ხელმძღვანელებთან, კარატეს ფედერაციასთან.